ამერიკის სახელმწიფო და არასამთავრობო ორგანიზაციები საქართველოში გასულ კვირას ჩატარებულ ადგილობრივ არჩევნებზე კომენტარებს აკეთებენ. ამერიკის ხმა აგრძელებს თქვენთვის ამ შეფასებების გაცნობას. დღეს სტუდიაში სტუმრად ევრაზიის ფონდის პრეზიდენტი ჰორტონ ბიბი სენტერი მოვიწვიეთ. Mr. Bibi Center, thank you very much. ბატონო ჰორტონ, დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. როგორ აფასებთ საქართველოში გასულ კვირას ჩატარებულ ადგილობრივ არჩევნებს? I think Sunday's elections tell us ჩემი აზრით კვირას ჩატარებული არჩევნები საქართველოში საზოგადოებისა და პოლიტიკის განვითარების მხრივ რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს მიუთითებს. ერთი არის ის, რომ უკანასკნელი 3 წლის განმავლობაში ჩატარებული თითოეული არჩევნებიდან 2012 წლის საპარლამენტო, 2013 წლის საპრეზიდენტო და ახლა უკვე ადგილობრივი არჩევნები ყველა ნორმალურ ვითარებაში გაიმართა. ეს სამი არჩევნები 10 წლის წინანდელ ვითარებას რომ შევადაროთ, ნახავს თუ რამდენად რადიკალურად განსხვავდება დღეს პოლიტიკური ვითარება. Would you შეაფასებდი თუ არა ამ არჩევნებს როგორც თავისუფალს და სამართლიანს? I know that there were some deficiencies. ვიცი რომ საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით გარკვეული სირთულეები არსებობდა, მაგრამ ამასთან ერთად იყო დადებითი შეფასებებიც. მაგალითად, საარჩევნო კოდექსი და ცენტრალური საარჩევნო კომისია დამკვირვებლების უმრავლესობამ დადებითად შეაფასა. არ არსებობს უნაკლო არჩევნები. საბოლოო ჯამში ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, თუ რამდენად გამოხატავს არჩევნები ქვეყნის მოსახლეობის ნებას. What do you make of a very low? Რას უკავშირებთ იმას, რომ ადგილობრივ არჩევნებზე ამომრჩევლის აქტივობა წინა ორ არჩევნებთან შედარებით დაბალი იყო? I think when you look at ჩემი აზრით, როცა საუბარია ამომრჩევლის აქტივობაზე, უნდა გავითვალისწინოთ ის, თუ რა სახის არჩევნებზეა საუბარი. მაგალითად, ხალხი ეროვნული დონის ლიდერებს ირჩევს თუ ადგილობრივს. ქვეყნების უმრავლესობაში, მათ შორის ამერიკაშიც, მუნიციპალური არჩევნების დროს ამომრჩევლის აქტივობა ჩვეულებრივ უფრო დაბალია. მე კავკასიის ბარომეტრის სტატისტიკური ინფორმაცია შევამოწმე, რომელიც კავკასიაში ერთ-ერთი ყველაზე სანდო სტატისტიკური მონაცემების წყაროა. სადაც მოსემულია, რომ წინა ადგილობრივ არჩევნებთან შედარებით ამომრჩევლის აქტივობა დაახლოებით 5%-ით შემცირდა. What do you make of the fact that the ruling party could not really see? კონი აზრით, რამ გამოიწვია ის, რომ მართულმა ძალამ ვერ შეძლო არჩევნების პირველივე ტურში გამარჯვების მოპოვება და ახლა ქვეყანაში არჩევნების მეორე ტური გამართება? უკავშირდება თუ არა ეს შიდა პოლიტიკურ ვითარებას? I actually think ჩემი აზრით, ის, რომ მართულმა ძალამ არჩევნების პირველ ტურში დამაჯერებელი გამარჯვება ვერ მოიპოვა, ჯანსაღი პროცესის ნიშანია. როგორც საქართველოში, ასევე სხვა ქვეყნებშიც გვინახავს, რომ მართველი პარტია ძალაუფლებაზე სრულ მონოპოლიას ფლობს და რიგითი მოქალაქისთვის მთავრობის საქმიანობა სოციალური, ეკონომიკური და პოლიტიკური მიმართულებით ყოველთვის ოპტიმალური არ არის. ის, რომ საქართველოს მსხვილ ქალაქებში არჩევნების მეორე ტურის ჩატარება ხდება საჭირო, იმაზე მიუთითებს, რომ ქვეყანაში მოქნილი ოპოზიციური ძალა არსებობს. მე ეს უფრო ჯანსაღ შედეგად მიმაჩნია, ვიდრე ის შეხედულება, რომ მართველმა პარტიამ რაღაც შეცდომა დაუშვა და შედეგად ეს რეზულტატი მიიღო. ვიდრე ამ თემაზე დასკვნებს გავაკეთებთ, უნდა ვნახოთ, თუ როგორ ჩატარდება მეორე ტური. არჩევნების შემდეგ გაჩნდა მოსაზრება, რომ ქართული ოცნებისთვის ეს არჩევნები გამოსაფხიზლებელი სიგნალი უნდა ყოფილიყო პირველ რიგში იმის გამო, რომ ამომრჩევლის აქტივობა მნიშვნელოვნად დაბალი იყო. მეორეს მხრივ კი იმის გამო, რომ მოსახლეობა ისე აღარ უჭერს მხარს ოცნებას, როგორც წინა არჩევნების დროს გამოიკვეთა. თქვენ რა აზრისხართ ამაზე? I would say that მე ვიტყოდი, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები საქართველოს პოლიტიკაში მნიშვნელოვანი გარდატეხა იყო. მას შემდეგ წელიწადნახევარი გავიდა. ადგილობრივი არჩევნების შედეგები იმაზე მიანიშნებს, რომ ქართული ოცნებისთვის თაფლობის თვე დამთავრდა. ეს ასევე ძალიან კარგი ნიშანია. ეს იმას ნიშნავს, რომ თავდაპირველი ეიფორია, რომელიც საქართველოს მიერ პოლიტიკური მიმართულების შეცვლით იყო გამოწვეული, დასრულდა და ხალხი უფრო პრაქტიკულად აფასებს იმას, თუ რა სახის პოლიტიკური ლიდერები სურთ. ფიქრობ, რომ საქართველოში ამომრჩეველი კანდიდატებში კონკრეტულ შესაძლებლობებსა და მახასიათებლებს ეძებს და არჩევანს ამის მიხედვით აკეთებს. არჩევნებზე ისიც გამოჩნდა, რომ ხალხის სიტყვას ადგილობრივ დონეზეც აქვს ძალა. The UK, US and the Netherlands. ბრიტანეთის, ამერიკისა და ნიდერლანდების საელჩოებმა თბილისში ერთობლივი განცხადება გააკეთეს, სადაც არჩევნების პროცესი შეაქეს, თუმცა ასევე გამოხატეს შეშფოთება წინა საარჩევნო პერიოდის განმავლობაში ოპოზიციაზე ზეწოლის განხორციელებასთან დაკავშირებით. თქვენი აზრით, რამდენად ჯანსაღი იყო წინა საარჩევნო პროცესი? და ამასთან, არის თუ არა რაიმე ისეთი, რაც ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს მეორე ტურის დროს დასავლეთში საქართველოს პარტნიორებისგან მსგავსი შეშფოთების თავიდან ასაცილებლად?
ჩემი აზრით, უმთავრესი ჯგუფი, რომლის დაკმაყოფილებაზეც მთავრობამ უნდა იზრუნოს, ქართველი ამომრჩეველია. ამ კრიტიკის შესახებ ვიცი და მიმაჩნია, რომ ის მნიშვნელოვანი და ზუსტია. თუმცა არ არსებობს უნაკლო არჩევნები არც ამერიკაში, არც საქართველოში და არც ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. თქვენ შეკითხვას რომ ვუპასუხო მთავრობის სამომავლო მოქმედებებზე, ვიტყოდი, რომ მათ ყურადღებით უნდა შეისწავლონ საარჩევნო დარღვევებთან დაკავშირებული ბრალდებები და უნდა გადაამოწმონ ლეგალური არქიტექტურა, რომელიც საერთაშორისო ექსპერტების მიერ დადებითად იყო შეფასებული. ასევე უნდა გადაამოწმონ ის, თუ რამდენად პირნათლად შეასრულეს იმ ადამიანებმა დაკისრებული ვალდებულებები, რომლებსაც იმაზე უნდა ეზრუნათ, რომ ხალხს ხმისმიცემის საშუალება ჰქონოდა. საქართველოს მთავრობამ ყურადღებით უნდა შეისწავლოს დარღვევების ბრალდებები და თითოეული მათგანის დასარეგულირებლად შეიმუშაოს სათანადო გზები. Thank you very much for coming. დიდი მადლობა ინტერვიუისთვის.